სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინისათა ამინ ჩვენთან არს ღმერთი. კიდება და მადლობა ღმერთს დღევანდელი წირვისათვის. ჩვენ დღეს მოვისმინეთ სახარებაში უფალი ეუბნება თავის მოწაფეებს, რომ ვინც თქვენ შეგიწყნარათ, მე შემიწყნარაო, ვინც თქვენ და ვინც მე შემიწყნარა, მან ჩემი მომავლინებელი შეიწყნარაო. ანუ თავის ზეციერ მამაზე არის საუბარი. ვინც თქვენ შეურაცხყოფთ, ის მე შეურაცხყოფს. ანუ ვინც მორწმუნე ადამიანს შეურაცხყოფს და ქრისტეს მოწაფეს შეურაცხყოფს, ის ამით თავად ქრისტეს შეურაცხყოფს, იმიტომ რომ იმ მორწმუნე ადამიანში ის ქრისტეს ებრძვის. მაგრამ მარო ქრისტიანობაზე უარი თქოს, მაშინ არავინ აღარ დაუწევს იმას დევნას. აი, რამდენი მოწამე ყოფილა, რომ ქრისტეს გულისთვის მოწამეობრივ თანხსულებდა. და თუ ის უარ სიტყოდა ქრისტეს ერთგულებაზე, მისი დევნა იმ წამშივე შეწყდებოდა. იმიტომ რომ იმ ადამიანში სწორედ ქრისტე იდევნება და არა ის ადამიანი პიროვნული. ასევე ამბობს, რომ ვინც შეიწყნაროსო წინასწარმეტყველი სახელად წინასწარმეტყველისა, სასწმინდელი წინასწარმეტყველისა მიიღოს. ვინც შეიწყნაროს მართალი სახელად მართლისა, სასწმინდელი მართლისა მიიღოს. ანუ ვინც ქრისტეს მიერ გაგზავნილი მოციქული შეიწყნაროს, ის მიიღებს იმ სასწმინდელს, რაც ეკუთვნის ქრისტეს მოწაფის მიმღებას და შეწყნარებას. ვინც მორწმუნე შეიწყნაროს, მართალში სწორედ ამ შემთხვევაში მორწმუნე იგულისხმება და არა მარტო ამ შემთხვევაში, არამედ სხვა მრავალ შემთხვევაში. ოღონ მართალი არა პირდაპირი გაგებით, რომ მართალია და უცოდელია, არამედ მორწმუნეს ეწოდება მართალი. და ვინც მართალი შეიწყნაროს სახელად მართლისა, ან იმიტომ რომ მორწმუნეა, ქრისტეს მორწმუნეა და შეიწყნაროს რას ნიშნავს, ესე იგი მიიღოს, დაეხმაროს თუ და გვერდში დაუდგეს, პატივის წეს, როგორც ადამიანს, ის მიიღებს აი ამ სასყიდელს. და შემდეგ ამბობს, რომ ვინცო ჩემს მოწაფესო ერთი წიქალ ცივი წყალი დაალევინოსა, არ დაეკარგება ეს. ანუ ნებისმიერი რამე, რასაც ადამიანი ქრისტეს გულისთვის გააკეთებს, მისი მოწაფეებისთვის, მოციქულებისთვის, მისი მიმდევრებისთვის, ის არ დაეკარგება, ერთი წიქა ცივი წყალი წი მიწოდებული არ დაეკარგება. ამიტომ გამომდინარე, აი, ვინც მტრობს ქრისტეს მოწაფეს, ის თავად ქრისტეს მტრობს. ახსოვთ, აი, მოციქული პავლე, რომ სანამ პავლე გახდებოდა, მას სავლე ერქვა და ქრისტიანებს დევნიდა. როდესაც დამასკოდან იერუსალიმში მიდის ქრისტიანების სარდევნად, როდესაც იერუსალიმიდან დამასკოში მიდის, იქ გზაში ქრისტე გამოეცხადება და ეტყვის, რომ რატომ მდევნი? ანუ ის ხომ მორწმუნეებს დევნის და ქრისტე ეკითხება, რატომ მდევნი? ანუ თითოეული ქრისტიანის დევნა არის ქრისტეს დევნა, იმიტომ რომ თითოეულ ქრისტიანში სწორედ ქრისტე იდევნება. როგორც წმინდა ნიკოლოზ სერბი ამბობს, ჩვენო გამარჯვებულ ომში ჩავებით, ქრისტე გაიმარჯვებს. ვინც ქრისტეს ხარეს დადგება, ისიც გაიმარჯვებს. და ვინც ქრისტეს ებრძვის, ის ვერ გაიმარჯვებს. და ასევე ამბობს, რომ წალდიდობასთან მებრძოლია, შეუძლებელია, რომ მშრალი დარჩეს. ქრისტესთან მებრძოლი შეუძლებელია, რომ დაუზიანებელი დარჩეს. პირიქით, ქრისტე ადამიანებს მოუწოდებს, აი, ნახეთ დღევანდელ სახარებაში. მოვედით ჩემ და ყოველნი მაშრალნი და ტვირთმძიმენი და მე გამგისვენო თქვენ. აი, ყველა დამაშრალი, ყველა ტვირთმძიმე, ვისაც ცხოვრება დაუმძიმდა, ვისაც ათასგვარი რამით შეიძლება ადამიანს ცხოვრება დაუმძიმდეს, ათასგვარი განსაცდელი შეიძლება იყოს. და ყველა ამ განსაცდელის გამოსავალი, აი, ხვარი რომ ადამიანი გამოსავალს ეძებს, რა უქნა, რა გავაკეთო, ციხში ვარ შესული. ყოველგვარი ციხური სიტუაციის და განსაცდელისგან გამომსავალი არის ღმერთში. ღმერთთან უნდა მიიტანო ყველაფერი, ღმერთთან უნდა ჰქონდეს კავშირი, ღმერთს უნდა სთხოვო, რომ ჩაერიოს იმ
განსაცდელში, იმ სატანჯველში, იმ წუხარებაში და ერთი ადამიანს განუსვენებს. ერთი ადამიანს შვებას მიანიჭებს, სიხარულს მიანიჭებს. და რაც უფრო ადამიანი დაშორდება ღმერთს, აი ხო არის ხოლმე, რომ განსაცდელის დროს ადამიანი რაღაც აი ღვთისგმობაში ვარდება. განიკითხავს ადამიანებს, სამართლობა მიაჩნია ყველაფერს. ამით ის უფრო განიშორებს თავისი თავისგან ღვთის წყალობას. მაგრამ თუ ის გამოსავალს ღმერთთან დაუწყებდა ძებნას, ის აუცილებლად ინუგეშებდა. იმიტომ ეს უფლის სიტყვები: მოვედით ჩემ და ყოველნი მაშრალნი და ტვირთმძიმენი და მე განგისვენო თქვენ. აიღეთ უღელი ჩემი თქვენზე და ისწავეთ ჩემ ბარამთუ მშვიდვარ და მდაბალ გულით და ჰყოთ განსვენება ისურთა თქვენთან. რამეთუ უღელი ჩემი ვილარსო და ტვირთი ჩემი მსუბუქარსო. ანუ ის უღელი, რასაც ამ შემთხვევაში ქრისტიანობაზე ლაპარაკი, ეს არის ტკბილი უღელი. ეს არის მსუბუქი ტვირთი. თუ ადამიანი საკუთარი ცოდვების გაცნობიერებით და ღმერთისადმი მინდობით იღებს ამ ტვირთს და ამ უღელს. და სხვა შემთხვევაში, თუ ასე არ იღებს, მას მაინც აქვს ეს ტვირთი და ეს უღელი. ამ ცხოვრებისეულ. მაგრამ მისი უღელი უკვე აღარ არის ტკბილი. და მისი ტვირთიც უკვე აღარ არის მსუბუქი. იმიტომ რომ ეს მას სასჯელად ედება. ვინც გაცნობიერებულად ღმერთთან ურთიერთობის გამო, სულის გადარჩენის გამო აკეთებს ამას, მას ქრისტე უსუბუქებს ამ უღელს. და მისი უღელი ტკბილია, იმიტომ რომ ადამიანი ღმერთთან ურთიერთობის სიხარულს განიცდის. ღმერთმა მინდებას, რომ ჩვენ შორის იყოს ეს განწყობა, რომ აი ჩვენ მთელი ჩვენი შეგნებით ვემსახუროთ უფალს იმ ადგილზე, სადაც ჩვენ ღმერთმა დაგვადგინა. მცირე იქნება თუ დიდი იქნება, სადაც ჩვენ ღმერთმა დაგვადგინა, ღმერთი იქ მიანიჭებს ადამიანს იმ ადგილს, რაც საჭიროა და იმ მდგომარეობაში, რაშიც არის, შეძლებს ადამიანს რომ სული გადაირჩინოს. და მთავარიც ეს არის. ღმერთი შეგვეწია, ღმერთმა დალოცული და გახარებულები გამყოფა.